არ გაჩერდე? ნო! მიზანი არ ჩერდებით. ეს არის მეოთხე წრე და დაგვრჩა ექვსი. ხო წვიმდა, მაგრამ ხო გადაიღო. ამიტომ არ უნდა გავჩერდე. კარგი ამინდი იქნება, ხან ცუდი. მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი მიზანი უნდა დავივიწყოთ. ყოველი წამი არის ჩვენი განსაცდელი. და ამ განსაცდელის დროს, როცა გაქვს წერილი დრო და გეგმა, არ უნდა გაჩერდე და არ უნდა შეცვალო. ბევრი წინაღობა იქნება და უნდა გადახდე. Freedom! ჩვენ ვქვით ამინდს. ჩვენ ვქმნით ბედნიერებას, ჩვენ ვქმნით მომავალს. ასე რომ no, never. მართლა რო იცოდე, საიდან მოვდივარ და რა გაიარა ჩემ თავზე, მიხვდები ძალიან კარგად თუ როგორ შემიძლია შენი დახმარება და შენზეა დამოკიდებული, როდის მიიღებ გადაწყვეტილებას? ეხლა ამ წუთას თუ მომავალ ამ დროს რომ შენ კიდევ ჩემი ახალი მორიგი ვიდეო შეგხვდება და გეტყვი wake up, up to you. ღმერთო, დიდი მადლობა. იყავი მადლიერი, მადლობელი ყოველი წამის. ღმერთი არის ჩვენ. აი აქ. აი აქ ჩემო კარგო. და-და-და. და-და-და-და-და-დამ და-და-და. Yes. ჩაიხურა დღევანდელი დღე. 10 წრე. It's done. Whoa, ფანტასტიკური და ნოყიერი ღამე. დაიძინეთ ტკბილად.